კიდე გამარჯობა. პერერივი მქონდა ჩემს ზობელთან ერთად. იყოს მე მივწევ მაგიდას. ეზოში დავლიეთ, გაიყავა. ნაცხვარით მივატანეთ. შუა სარეცხის დაფენვის პროცესში მოვიდა. ხოდა ხოთხალი გაგახაროს ღმერთ, ამეთქი დასვენება მინდოდა. ისევ ამ ფორმაში. მოკლედ სადღაც 8 საათამდე ამ ფორმაში ვიქნები. თუ კიდე შეგაწუხეთ, ისევ ამ ფორმით მოვარ. მეორე პირი სარეცხით გამორთე, გამოიხარშა. ეხლა მოაბრძანებ აქ და ამას ვავლებინებ. ელეგარეთ ლილა და კრახნალი. ორი ჩიხოლი დავფინე და მოვიდა ჩემი მეზობელი, დავლიეთ ყავა ვედა ანუშკი, ვიჭორავეთ. საკირბონოტო საქმეებზე. მე იმან თავის გზა გააგრძელა და ეხა მე ჩემსაც გავაგრძელა. ლაშას ველოდები, მოვიდეს, შეხედეთ ჭურჭელს. აი ტიტლიკანა კალონკას ვერ ვანთებ და ანთოს. ამინთოს გააღვიძოს, რომ დავერცხოთ ჭურჭელს, თორე თავზე დამიყარება ყველაფერი. ეხლა დავფენ უცბად ორი ჩიხოლი, კი არა და ორი პროსტინა და ორი ბალიში სპირი დარჩა. დაი ამ სარეცხს იმაზე რო არის გადაკონციალებული, შევიტან და თქვენთან ერთად დავკეცავ. აი, სად არის პარემ ბოჭკასთან? ლილა და მთელი ამბები. ეხა მაგასაც რო ამოვიღებ იმ სარეცხს. უნდა ჩავაგდო ამ ტახტის გადასაფარებელი, აგი იქ არის. ნუ აჯირზე გადაკიდული და ამოვრეცხო. უკვე ისეთი ამინდებია, რომ შეიძლება ეს ტახტიც გამოვიყენო. თუნდაც დილით ვიდეოს ჩაწერისას, ყავის დალევისას აი. ოღონდ გამოვიტან ჩემ ძვირფას ტერსას როც და სვიმით უნდა გავასუფთავ. იმიტომ თელი ზამთარი ესეთ მდგომარეობაში იყო. გავასუფთავებ და ისე. და უკვე შეგვეძლება მოიხმაროთ წესის ამებრ. ეხლა შემოვიტან და დავკეცოთ. მე მგონი იმდენი ის უყავი კრახმალი, რომ გაუთოებს და შეიძლება ფეხზე დადგნენ. ჩიხოლები აქვს, რომ მალე გაშიშდეს. აი ეს არის იმაში რომ და გავრეცხო მე, ეგ დავდებ რომ იქიდან ავიღო. წავიღოთ შიგნით. სად მევიპოვოთ ადგილი, სადაც დავსხდებით, იმიტომ რომ ყველა საწოლი ყირთაბალა მაქვს. აბაჰე. უაი. დედას მოვედი. ესე ვამომეშვირა. დავიღალე. ამ ბოლო დროს მე მგონი შემომეტია, სიბერემ შემომიტია უფრო სწორად, მალე ვეხლები. აი. ახლა თქვენთან ერთად გავაკეთებ მეორე პერერიუს, ეგრეთ წოდებულ პერერიუს. მე ისე წამოხტები და გავაგრძელებ საქმიანობას. ამას იმიტომ დავეშურები ხოლმე მზიან ამინც თეთრეულის ამბავში და ეს ერთიანად, რომ იგივებს უკეთებ ხოლმე მე. ნინო, ეხლა მე ესე დავაპინავებ გასაუთოებელ გაუთოვებულებს და შენ წაიღე. აი მე ფაროსნები კიდე არიან თქვენთანაც. თქვენთანაც კი არა, მოვიდნენ უკვე ორი ფერის. ერთი მწვანია, ერთი კიდე რაცა არა, ყავის ფერი, რომ გეგონება კაი ხდის მკვდარიაო. ხო და თუ სარეცხზე რო სხდებიან რა, უი მე ერთხელ ეგ ქვეშიდან მაიკებს ხოლმე, ღია ფერის თეთრ მაიკებს.
ვაბრუნებ ხოლმე უკუღმა პირზე ფენი ხამ ჯინსს უნდა დაუთოება აშკარად. ხობა ჭამა ფენი რა ხდაზე შეყო. ხოდა ესა. რო ვაუთო რანაირად ეთყობა ეს იმ სველს ანუ გავფედი და აჯერ ვერ დავინახე ამოვაბრუნე გავკიდე. ნუ განშრა. მე რა ეგევე უკუღმა პირზე ვაუთოებ ხოლმე თუ ნახატიანი ან ეგეთი რამეა ხოლმე და რაიმე ზუსტად იმაიკას არიჭდა ნახატიანს გავაუთოვე, გავჭყლიტე უთოთი, დედა იქ სუნი დადგა ხო, წარმოგიდგენიეთ რა საშინელება და მე ეს ისა ჩავიტანე, ამოვრეცხე ხელით, საპრითაც ამოვრეცხე, ცოტა საეცხის საპრით რაღაცა ეგე და გავაშრე სველი არაფერი. როგაში რა არაფერი, მაგრამ როგორც კი უთოს დავადებდი, უთოს გავწმინდე, რა თქმა უნდა, უთოს არაფერი არ აქვს. როგორც კი უთოს დავადებდი, იქ სუნი დგებოდა რაღაცა საშინელება, რაღაცა. მე გამოუხარშე კიდეც, მაგრამ როგორც კი უთომდე მიდიოდა, უთოს გარეშე ვერ ვახმარებდი, იმიტომ რომ სხვანაირი ნაჭერი იყო და იჭუჭნებოდა. გადავაქტე. იმიტომ რომ გადასაქდები იყო. ეს იონეს შარვალი. ბაიკა. არ ვიცი რა ვირა ისას ჭირდა. ეგე ობობა ჩემიყვა ერთხელ და მიკმინა ობობა. გემრიელად. როგორც ვატყობ, დასაუთოებლები გადამლეკავენ თუ გადამ წალეკვა როგორ არის ეგ? გადავწამლეკავენ. წამლეკავენ. იმიტომ რომ ვეღარ ვერევი. ახლა ეს ჯინსია, მაგრამ ნახე როგორ არის დაღეჭილი. უნდა ერთი მოვალეობის გულიზე მაინც უნდა. ნინო ჩამოდიდე ეს ივანეს და გეკწაიღე. ბაბურო იწვევსა წონზე დადე. აი ესე და მე მოდი კიდე იქნება რამე გუმერები. აი ესე გადავაბრუნე შემიყვა თავისთან. ესე იგი ახლა მაინც უნდა ვთქვა, არ მინდოდა, მაგრამ ბაჰა, იძულებულს ხდის ქალბატონი ფატირო ამ ვიდეოში ძახსენო და გავლანძღო. ესე იგი ეს ტაშის დაკრო ხო ისწავლა. აი ხა კომენტარში დახეთ წინა ვიდეოში, დილას ჩაირთა ტელეფონი და ტაშის სინია. რა შემატყუარა შენაო, იმიტომ რომ გუშინ გვიან ჩაირთა და მაშინვე მივწერო ტელეფონს ეშველა თქო მაგას. მესენჯერი რო ჩაირთა, თორე კამერა დილას. ხოდა. აღარა მაქვს მაქალის ნერვები, აღარა მაქვს დამაწყვიტა ნერვები. ნინო როგორ ამბობს ხოლმე ფატი? რასა? გამარჯობას, როგორ ამბობს ხოლმე? ბონჟურ. არა, იმით როგორ ამბობს? ხმით. ბონჟურ. ჩაინდა ისოსა. ბონჟურს. ესე ციონე შარვალი. ეს წაიღე ხაკ და გაუთხოვებულებზე დააკონციალე ნენელა. მოდი და გაკატრა კიდე. ხალი არა ხარ საქმე გააკეთე და ტყუილა ხوار გაჭამე წეღასაჭმეთ. დაიცა ისეც გასაუთოებელია, მან იონის მე. ლამაზად დადე. ეს არ არის გასაუთოებელი. მოდი ამასაც გაგატან მე. იონის საწოლზე დადებ. ესეც ეს. გავედი ბოლოში. ანჯი შარვალი მახო ტვინცა იყო რა. ეს ნინასია. ყველასაც ვაუთო და ნინოსაც გავაუთო, რა მოხდება. აჰა, ეს იონესთან წაიღე ნინო, შარვალზე დადე. ეს ჩემი კაბა. ამას არ უნდა გაუთოება. ეგეთი დაჭერი არ მყვარს. ვაი მე ნასკები მაქვს რა მოდენა, ორი დღე არ ორეცხა, ვაი ეგ ნასკები მაქვს.
საშრობიდან ასაკერეფი სუ გადაკონციალებულები და იმედია დავაწვილებ. გუშინაც გავფინე და გუშინწინაც და ეხლა ასაკერეფია უკვე გაშრებოდა სავარაუდოდ. გუშინდელები დილას გავფინე გუშინ გვიანის ჩვენები რო იყვნენ დავტოვე ეგევე საწავიდოდნენ. ხო, მწვანე ტახტიკია და ტაშტი გახეხილა. და დამენანა იოანე რო დაიბადა, მაშინ ტაშტები და ეგეთ რაღაცები რო ვიყიდეთ, მაშინ ვიყიდე ეგეც და დამენანა ძალიან. გამსკად, გატეხილი არა, გამოვიყენებ, მაგრამ ეს არის. აი ეს ვედრა და ის ინც ტაშტების კომპლექტი როა, ცისფერი ეგ მიყიდა დედამ და ერთი ზედმეტად მწვანე ტაშტი მოახოლა რა, ასარე ცხისთვის ეგეთ რაღაცეებს და ჩვეულებრივ ხმარობდი დღემდე ყველას. არაფერი არ გაფუჭე, ის ერთი კრუშკა გამიფუჭდა პლასმასის. აი, აი ობობა, აი, აი, აი. მომეც შენ ფეხსაც მერი. მივასიკვდილო. აი, აი, აი. საზისხარი. აი, ეს შეყვება მე შენ იმაში გიკრეს. დუდუებს. აჰა, ესა. ადეკი. ხო, უნდა ისწავლო საქმე, აბა მიდი. ეგ გასაუთოებლებზე არა, საკესთან დაალაგე მივხედი. მე მოდი გაუთოებულებიც მზად გე გასაუთოებლებიც მზად გექრება, აი ესე წასაღებად. იმ ვაჟ ბატონსაც აღარ შეულაგებ კამაში. კარადაში დაულაგებით და ნახოს, იმიტომ რომ როცა რაღაცა სჭირდება ხოლმე, შეიძლება ვერ იპოვოს ცხვირწინ დადებული, ჩემი დადებული. ეს ნახეთ რა. ნინოს ელასტიკა, ოღონდ ისა შლაქსი, სპორტული, რასაცაცილოა. ჯერ წელის ზომა ნახეთ. ერთი ბეწვი. შლაქსი. იცი რასაცაცილოა, უგოც პოლის ჯოხ სტილო ჩამოვაცო, ეგე დააკფიხები, ეგე. ერთი ბეწო წელი, აი ერთი ბეწო, შეხედეთ, ისეთ საყვარელია. ამას თუ არ უნდა. რატო? იმიტომ რომ ეს არის. აი პრუწება. კი არა, აი პრუწება, ქალო მიიკრავს რეზინა. ამ кайკაც კიდე შარხელა შარულები აქვს. ეს წაიღე აი ესევე. და იონის კამზე აქ მერხთაროს კამი უდევ სკამს ჩააცვიეთ სიტყვით რა და მე მაგას უნდა გარდირობში შევკიდო. აი რა кайია, მაგალითად ლაშას ჯემპრებს არ უნდა გაუთოვება, არც მაიკას არ უნდა გაუთოვება, ესეც თორთეთრებს კი, იმიტომ რომ რო ჩაიცვევს გეტრივით გადაეთკიცება ხოლმე და ძალიან არ кайიკოს ახლა თვალებ დახუჭული რო იცვლეს, თვალებს ხუჭოს იცვლეს არა ეს აქეთ. ეკონომია. ეკონომია დენისა შვილი. რაღაც ჯემპრებს აღარ ვაუთოებ. ადრეს ვაუთოებ, სადა ის იყო რა ქვია. მოდელის სტანზე. აი. ეს. მე არ ვიცოდი თუ ესე რა ქვია. პირსაწმენდს უნდა გავთავებ. ხო, პირსაწმენდებს უნდა. და ბაბა მითხრა. ბაბას რო არ ეთქო, ვერ ხედავ ხოლმე, რომ მე ვაუთხო პირსაწმენდებს. აჰა, ესენ წაიღე. სადა? მიხვდები სადაც დასაუთოებლები როა, ვერ ხედავ? რომ ხოლმე ბარიმ გაგიმზადებ კიდე გაკატან. 24 საათი წეულ ხარ და ჭამ და გძინავ და გააკეთე რა გასაკეთებელი. თუ გინდა რომ დამსახურებულად ჭამო, წეღა რომ გაიფინე თევზი. არც ამას არ უნდა, ვაიკი შორულებს. ხვალიდან იწყება მარხვა. ამიტომ რაღაც კანფეტები ჰქონდათ და დარჩენილები ამათ და დედაო დღეს უნდა სუში ეჭამოთ, თორე ხვალიდან აღარ შეიძლებაო. გეუგონება უცილებლობა იყო, რომ აუცილებლად შეეჭამათ, ხო და მოკლედ ხო შეჭამეს. ხო აღარ დაიტოვეთ ხვალისთვის არაფერი. შოკოლადი რამე ხო სულ ალაგე ჩვილო, რომ ხვალე ცოდოობა არის, ხვალე და ხვალეც ყופיლიყო და შეგვენახა.
Abi de. Ola peri çaba. Adeki, mutsa mutseki. Eset sakilta. Ერთი ზემოთ, ერთი ქვემოთ. Აჰა. კაცი. ცოტა გადარჩა. ეს როგორ მიყვარს? ეს თუდი კატეხიანი. Так сама გასარუნდა, გას გაუთოვება, გაგატანე ხლავ. ერთი ეგვიცი რომ მე მგონი რომ ყინვები აღარ იქნება და თავისუფლად შეგვიძლია ბაკზე გადავიტანოთ უკვე აბანოდან ის მატორი და რაღაც. იმიტომ რომ რობანაო ფიმხელახმაზე წიოკობს მატორი რომ რო გამოდიხარ ციტრამონს გაწვია კარებში. Ну თავი დაგი თავმა ის იქნას გაგიაროს. თან ხელით ჩასხმა დედას გეფცები ხან იმ სიგძეზე დამიგძელდება ხოლმე ეს ხელები რომ ვასხავთ ხოლმე შეგწყალს შიმპანზეს ავი დავატყლაშუნებთ ხოლმე იმან დაბლა რომ მიდივართ ხელები უკან მევატრევთ შეიძლება ხარი პრესპანაობის დღე გააკიცი აი ხლა იმას ვისავ და რაც უფრო მალე მოგიშორებთ ჩემი ხეირია ოღონდ ხლა ბანა იცი ორი კვირა გითხოვე მარტო. და ორი კვირა რა გააკეთე დაღლილობის არ ვახლა ორი კვირა დაგითხოვოთ. სამშიო თუ როდისო? მამამ რა თქვა? 3 მარტიდან. 3 მარტიდან ითხოვენ ორი კვირით. ესე იგი ამ კვირაში გითხოვენ რა? ამ კვირაში გითხოვენ ესე იგი. 15 დღე არის. ორი კვირა კი. ანუ ერთი კვირა 7 დღეა. ჰო. რაღა არის მარტი? სადღაც შუაში რომ მივლენ უკვე ალბათ სამში თუ დაგიცხოვე დაახლოებით ალბათ 17-მდე ო мама. 17-მდე. ო, პრინციპში ხო 22 კვირა იგი გამო. ეს მარტიც გასულა. ერთი კვირა, ერთ კვირაში აღარ იქნება მერე და დაბლა იყო იმასის ფაში. ჩემი არის იქ. ლაკის, ლაკისთვის ვიხმარობ ხო? მარტი, აპრილი და მაისი ორ თვეშიც მე მიასიკვდილებს სკოლას და ეგ იქნება. აი აქ დადე რომ ჩავიტანო. ეს მისკვდილდება ორი კვირა. არა, მე ვამბობ. მარტის 17 ხო მიდიხარ? ორი კვირა და დამთავრდება მე ეს მარტიც. ისე მალე გავარ, ვეც გავიგებთ. ჩვენ ეხლა დაიწყო სკოლა. მერთი ის მიხარია რომ მესამე კლასში რომ იბძანდება ხალბატონი ეს მამა საროჭკა გასაუთავებელში უკვე ყველანი იქნებიან პირველი სმენა და დილის 9 საათზე რომ კარებს გაუღებ უნდა მოვტრიალდე და მე დავიძინო გამახსენეთ ეგ გამახსენეთ კი არა ჩვენ არის მე ვარ კი არა მე ვიყვი ფაგარჩა და ყველანი პირველი სვენები ხდებით. შეიძლება ხუთს რო გამოგვიზოს, მე ვეღარ ვიცინებ ხოლმე. ეხლა აი ეს არის ახალისა. ერთი ზოლი აქვს. მე მგონი აიტანს რო გაუთოვების განში გადავკეცო არა? მაგრამ არა. ლეკაუთო. ერთი ესეთი რო გავაკეთო. აი. აი. არა. ერთი ეხლა ის რო გადავდო რო ისე ჩავიცო. მე გავხდები ნირიახა. ყველა დამეზარება. აი მაგათაც ეს ჩემი კაბაც დამეზარება რომ გავაუთო. მართალია ნაკსოვია, მაგრამ აი მიღეჭილ. აჰა ნინო ჯერ წაიღეს უკვე всё. აი ეს დასაუთოებლებში 1-15 წუთი რომ გამოყო უთოსთვისაც ნახევარს ავიღე. უცბად მოვალეობას ხლოშ და მო. ესეც ესე. ყველა ის აქ დამწვარი ამას რა. ეს როდის ხადაიჭი? ნინო. აი ეს ჰუდები ყველა. ფეჩთა რომ მიდის ახლა. ეს რა, ეს კონდა დამწვარი. რა? მე შეიძლება გითხარი, კიდე რომ დაიწოვეთ კი.
ესეც დამწვარია. ის ცისფერიც და ყველა დამწვარია ერთი და იგივე ადგილას. ეს როდი ეს გასასვლელად გაცვია ხოლმე და როდის მოასწალი ფეჩთან მისვლამით. აღარ კიდე არაფერს. საერთოდ. ეს რო დაგეწვე, მე მამა შენისა ჩაიცვა იარე. ხო, გაგაცინებ. კოჭებამდე მე ფეხებთან ბულაპკას გაგიკეთებ და სულ ეგიქნები. ეს სარკესთან. ჩაუწე ბარბარი მაგას ხუთზე შვილო. აღარ შემძლია მოკუდი ხალი. გაიგე. ნაზათა. ამოჭყაპუნდა. აი ეს. ეგ საქმე მორჩა. მონა დაამთავრებს, შეიტარა დაალაგა. ვისელაპარაკებოდი? ვაიმე, დაიწყო. ვაიმე. დაიწყო. აი ცოტა გულხარ. ყავა აღარ მინდა. დღეს აღარ დავლებ ყავას. ეგ კი არა, ჩემი თავშეკავების პროცესი კარგად მიმდინარეობს საჭვალთან დაკავშირებით. კატა გარეთ არის? აქ არის. აბა. ხო, არა, კუხნის კარი ცოტა შეღებულია და. ხო. იმიტომ რომ ახლა წონითაა გითხარ კვირაში მეთ ბაზრობაზე წავალი სასწორს ვიყიდე. წეღა ჩემი მეზობელი რა და შემოვიდა. ხო იცოდა რომ სასწორი მქონდა და გეხვეწები 1-3 დღე ვიტანჯები და მოგუდი ავიწონო. მე უთხარი მაგის თანაც ვიტანჯები მეთქი, მაგრამ არაფერი გეშველება. მეთქი 50 კილოანი სასწორი მაქვს. უგაწყობს ადექი მეთქი მარტო 50 კილოს აჩვენებს. არა, სულ 50-ს აჩვენებს, გინდა 20 იყო, გინდა 80. ხო და ეხლა მანკურაში უნდა წავიდე მეთქი, ვიყიდი მეთქი სასწორს და ჩემი და შენი სახელობისა იყოს მეთქი და თან კედელზე აღვნიშნოთ მეთქი, რომელიც ერთი დონეზე გვინდა ჩამოსვლა. რომელი მალე დავიკლებ. ეგ უფრო სტიმულის მომცევია, მოკლედ. ხო და ერთი ყავა ხომ მაგასთან დავლი ანასთან. ერთი დილას მედავლია და როგორც კი დილას მორჩი აბდექი ხა მეთქი ჩავიდე დავიწყო თეთრეული ამბები და ხთაებიდან ჩამოვიდნენ, თამუნა იყო, ხვიჩა იყო, მარო იყო. იქა ყავდათ წაყვანილი ბავშვი და ერთი თამუნასთან ერთად დავლია, მერე წავიდნენ. გამომივიდა სამი. ხო და თუ არ წამეყვინთა და რაღაცა აღარ დავლებთ. დიდი ჩიქები არ დავლი, ცოტა საკმაოდ საშუალოები იყო. ნახოთ. ახლა ცოტა კელია. ყავა ჩემზე არ მოქმედებს ზოგადად, მაგრამ ვიცი რომ არ შეიძლება. ანა საჭველი ჭამა შენ? რატო დიეტაზე ხარ? და ნახე. რა? რასაკეთებ? ხვალი, ხვალი ეს. ხო. ერიცი მხელა თვალი. ესე იგი მხელა თვალიც აქვს, ცხვირიცი მხელა აქვს, გოგო. დიდებს თარ. როგორც უნდა ისემია. აბა ცხვირი გაიზონა. ცხვირს უყურე. მე ხა პირი. თვალი? და აბატა. ცხვირი არის პირის ტოლი და თვალი არის ყურის ტოლი. აბა. რა სამებში რო ეს ამოდენას პილოსავით ყურები, ეხლა იმ თვალის ტოლია? არა, უყურე. არა, უყურე. ყური არა არა დიდებს ეს ხო? დაიბა ხელა ყური გაქვს? ხო, სულ ცოტა. ყური. თვალი და აი ზეგანე უყური? ო, თვალი რაღაც ისტორია, ყურიც რაღაც ისტორია. მომხედე. ეხა ხო გუგო ხელე. ხური ყურის ტოლი არის. მე მგონი ცხვირი ყური, ცხვირი და ყური და თვალი და ტუჩი. ხა. მარა რო ტირი ხარ ხოლმე ორი თვალის ტოლი არის. ესე. ე, ადე მანა, ადე მეორე ხელი თეთრეული წავიდა ლილაში და იმაში და მე მგონი შემოგიქროლებთ კიდე. სადღაცას პერერივი მექნება. ო, დასახატი და დასახე ხიმა აქ არ დავიწყდეს ეგ. აბა, წავილთ. დროებით